რომ მართლა არ მინდა ხა წარმოვიდნენო კი პიროვნულად შეიძლება არაფერი მის მიმართ არ ქონდეს მაგრამ არ მინდა ისევ დავინახო გამწარებული ქიბარი შემოვარდნილი საეთეროში და ეძებდეს ვიღაცის ინციდენტი რომელსაც ხშირად ყოფილი ეს რა ქვია კნოპკას თუ რაღაც ეგრეთ წოდებულ რუბინიქს საიდანაც ეთერი გამოირთვება რა ვითარებაში რა როგორც აღვიჩენ ხშირად ყვები ამ ისტორიას მაგრამ რატომ ვცდილობდა ის ასე ვთქვათ არხის გათიშვას ამ მომენტში სიგნალის გათიშვას სასურველი ზარის შემდეგ რა ხდებოდა კონკრეტული ერთი კონკრეტული სიუჟეტი ყო ეს იყო პროცესი იყო მაშინაც ზა ისეთი პროცესი მიდიოდა ქვეყანაში წინადღეს იყო მოჭიდავეების სასამართლო თუ გახსოვთ 2005 წელში იყო მაისში ეს და იქ მოხდა არეულობა, ღამე იყო მთელი დღე ქუჩის გადაკეტები, აქციები, დაკავებები და მეორე დღეს მაშინდელი ოპოზიციის ლიდერებმა დაგეგმეს აქცია ვერის ბაღში და ეს აქცია საღამოს 6 საათიან კურიერში ისე დაემთხვა რომ დაიწყო ეს აქცია და უწყვეტ რეჟიმში ეთერში გადაიცემოდა და როგორც ჩანს მაშინდელ ხელისუფლებაში ვიღაცა გააღიზიანა ამან და მოხდა პირდაპირ ეთერში გადაიცემოდა ეს აქცია ჩართვა იყო. ეს აქცია ჩართვა იყო და მოხდა ქიბართან ზარი და ის გამოვიდა საეთეროში და